ერთუჩი მე ვესაუბრებდი ქალთა და გოგონათა სიტუაციაზე, იმიტომ რომ ყველაზე დაზარალებული ომის შემდგომ არიან ქალები და გოგონები, როგორც მშვიდობიანი მოსახლეობის ერთ-ერთი ნაწილი. ქალებზე და გოგონებზე ზრუნავს რეზოლუცია, გაეროს რეზოლუცია 1325. მე ვფიქრობ, რომ აი ზუსტად იმ სოფლებში, რომელიც გამყოფხასთან არიან და განლაგებული, ძალიან სერიოზული მუშაობა უნდა ჰქონდეს ჩვენ ქალებთან და გოგონებთან. მათი აქტივიზირება, მათი ჩართვა პოსტკონფლიქტურ რეაბილიტაციაში, ქალებზე უნდა იყოს სპეციალური ფონდი, რომ ისინი მიიღონ მონაწილეობა მართლა სარეაბილიტაციო სამუშაოებში, იმიტომ რომ ქალს ყველაზე კარგად იცის, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ოჯახი, თემი და ქვეყანა დაადგეს ფეხზე. ეს არის ზუსტად ქალის საქმე. და ძალმიხარია, რომ ეხლა უკვე საუბარი დაიწყო იმაზე, რომ ქალები უნდა მოვიდეს მთავრობაში, რომ უნდა იყოს კვოტირება, იმიტომ რომ ზუსტად თემში ქალი ყველაზე კარგად იცის პრობლემა და ყველაზე კარგად ზრუნავს. არამხოლოდ ბავშვზე, არამხოლოდ მოხუცზე, არამედ მთლიანად ქვეყანაზე. ამიტომ აი ამ ერთი წუთის განმავლობაში ეს მინდა მივაწოდო ქალებს. ვიყოთ აქტიურები, გავაკეთოთ ესაა ჩვენ ვაკეთებ ოჯახში, ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს აუცილებელია.